ხვალიდან სინოპტიკოსები გამოდარებას და მაღალ ტემპერატურას პროგნოზირებენ, როგორც გარემოს ეროვნული სააგენტოს კოლხეთის ჰიდრომეტეოროლოგიური ცენტრის უფროსი ავთანდილ ქვეჩეკიძე ჩვენთან ინტერვიუში აცხადებს. ხვალ დღის მეორე ნახევრიდან 13 იანვრის ჩათვლით მოსალოდნელია უნალეკო ამინდი. დღის ტემპერატურები მოიმატებს 15 გრადუსამდე, ხოლო ღამით კი 8-9 გრადუსს შეადგენს. სპეციალისტები 13 იანვრიდან ამინდის კვლავ გაუარესებას ვარაუდობენ. მოსალოდნელია ნალექი თოვლის დაწვიმის სახით. გამოკეთება, ნალექი შეწყდება და ხვალ შუადღიდან 13 იანვრამდე გვექნება უნალეკო ამინდი. ტემპერატურები მოიმატებს დღის ტემპერატურები 15 გრადუსამდე, ღამის ტემპერატურები 8-9 გრადუსამდე. შემდეგ 13-ში იწყება ისევ ნალექი თოვლის და წვიმის სახით. უბრალოდ იქნება უფრო სველი თოვლი და გაგრძელდება ეს ამინდები 18 იანვრამდე. 18 იანვრის შემდეგ გამოკეთება ისევ გვაქვს დაახლოებით 5-დღიანი უნალეკო ამინდები ჩანს. ტემპერატურები, როგორც გითხარით, დღეს იქნება ღამე და ხვალდილით ყველაზე დაბალი ტემპერატურა 2 გრადუსი პლუსით. შემდეგ ტემპერატურების, ღამის ტემპერატურების და დღის ტემპერატურების ეტაპობრივი ზრდა ამინდის და როგორც აღმოჩნდა, მაქსიმუმი ალბათ 15 გრადუსამდე აიწევს.